მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. დღეს არის 21 აპრილი. ჩვენ დღეს ვიღებთ ჩვენ საგანძური პოემის ვეფხისტყაოსნის მეექვსე თავს. წიგნი ავთანდილისა თავის ყმათა თანა. დაწერა თუ ჩემნო ყმანო, გამზრდელნო და ზოგნო ზრდილნო. ერთგულნო და მისანდომო, ამას ზედა გამოცდილნო. თქვენ ჩემისა საწადლისა, მიდგომილნო ვითა ჩრდილნო. წიგნი ჩემი მოისმინეთ, ამა ერთგან ყოლნო ერთგან შემოხდინო. წაცა თქვენი ავთანდი, ისმინეთ გიწერთ მერასა. თვით ვიქ მხელითა ჩემითა, ამა წიგნისე წერასა. ცოტასა ხანსა ვარჩივე, გაყრას გაჭრას მასა და მღერასა. პურად და საჭრად მივენდე, ჩემსა მშვილსა და ცერას. საქმე რამე, მიც თავისა, ზე სადმე გარდა სახვეწელი. დავყო მარტო და ღარიბად, ესე წლეული მეწელი. გემუდარები ამისთვის, ვარ თქვენი შემომხვეწელი. მე დამახვედროთ სამეფო, მკერთაგან დაულეწელი. მე შერმადინ დამიგდია, ჩემად კერძად პატრონობდეს. სიკვდილსა და სიცოცხლესა, აქამდისა ჩემსას ცნობდეს. ყოველთა მზებრ მოგეხინოს, ვარც არ ზვრიდეს არ აჭნობდეს. შემცოდელსა ყველაკასა, ვითა ცვილსა დაადნობდეს. თქვენცა იცით, დამიგდია, ვითა ძმა და ვითა შვილი. ამას ასრე მორჩილობდით, არს ვითამცა ავთანდილი. ბუკსა იკრას, აქ მევინეთ, ყოლნი საქმე ჩემგან ქმნილი. მე თუ დრომდის არ მოვიდე, გლოვა გმართებს არ სიცილი. ესე წიგნი დაასრულა წყლიანმან და სიტყვა ნაზმა. წელთა ოქრო შემოირტყა, საღარიბოდ შეეკაზმა. ბრძანა მინდორ შევждებიო, ლაშქარნიცა დაერაზმა. მასვე წამსა წამოვიდა, შინა ხანი არ ადაზმა. ანა წავდით ყველა კაი, აქა მომხრედ არ ვინ მინა. მონებიცა მოიშორვა, თავი გაითავისწინა. მარტო გარე შემოbrunდა, შამბი შიგან გაირბინა. მიწყივ მისაც საგონებლად, მისი მკვლელი თინათინა. იგი ველი გაირბინა, ლაშქართაგან გაეკიდა. ვინცა ნახა სულიერმან, ანუ ვინცე გაეკიდა. ვის მახვილი ვერას ავნებს, იმას ვისმცა წაეკიდა. მისი ტვირთი კაეშნისა, ტვირთად ვარგა დაეკიდა. ვალაშქართა ინადირეს, დაპატრონი მოითვალეს. პირმზე ვეღარ პოვეს, პირი მათი იფერმკრთალეს. მათსა დიდსა სიხარულსა, სიმძიმილი ანაცვალეს. ყოვლგან ვოდე საძებარად, ვინცა იყოს უცხენ მალეს. ღმერთი ლომო, შენად ნაცვლად, სხვასა ვისცა დანერგვიდეს. დარბოდეს და სხვაგნით სხვათა, მოამბეთა მოასხვიდეს. ვეღარაცნეს მისი საქმე, გაიარა აქათ კიდე. მისნის პანი გულმოკლული, ცხრამისა ცხრამსა გადმოხრიდეს. ერმადინ ერთგან შეყარნა, ხასნი და დიდებულები. უჩვენა იგი უსტარი, ამბავი მისი თქმულები. რა მოისმინეს ყველაი, დარჩა გულდანაწყლულები. თავსა ისემდეს, არ იყო გული უცრემლო ულები. ყოველთა კადრეს, თუცა ყოფა, ჩვენ უმისოდ გვიართნისცა. უშენოსა საჯდომი და ტახტი, მისი ვისმცა მისცა. განაღამცა გმორჩილობდით, თუ გვიბრძანო რაცა მისცა. იგი მონა აპატრონეს, ყველა კამან თაყვანისა. დღეს მე ამით დაგემშვიდობებით, შევხვდებით მომავალ ვიდეოში ორ დღეს.